Modesal me dit, Modesal me dit, që bo fyrpaso nga në bakore të lëllu. Ta të ga shabati, sa ga bo. Raci mas nishtë nësërom, unë da vim gërot, kam kërull dhe të zogadat, ka u ikhsenot adamene për vindë që e të isë shekmënes, israt shekmënes, da, im dhe natë kargat ka aket e sësërom, tro vera për saklevës. Sabet njerët, aset i adamene për beuri këpaus, Tumca arian gamo naklisebi. Tavisi gavrili gzit, cxorebis cesit, qemu kmedebit. Adamia suisac dhevandel gadacemba suzgni, gansak utrebuli, tardgena ashqirdeba. Arz biografiuli monacemis mogola, tumca saocrat sainteresu biografiak. Arz qemi lamazi frazebit, qemgo barjene namdulat. Sak maresia qamu talo, ramdeni me simgera, da qelaperi gasakebi iknebat kuentuiz. Iko da ara, iko ra. Միձա իղո միձա դիկցա, անգելոզատ մոխալրոցա գամդեմա, արգո, գուդա գուդա թովլիս գունդա, սոպլիս շեն է բազրահումդա, բերը ուելապերիմ թարդեմա, դա ասե շեմդեք, դա ասե շեմդեք, դա ուսրուլգա չեմիզլիա գավակցելու Մագրան մոդի ասե ուբրոլոտ հիտխույ, ես գախլավոտ Ալեկսանդրե բուտխուզ բասիլայա։ Մաշ ասե մուսիկալուր պրոյեկտի շենտույս դա բուտխուզ բասիլայաս շեմուկ մետեմա։ Սկադացեմ իս գենելորի սպոնսորի, գախլավոտ ավեջ Պատի բի իկո մաստան ուրդի էրթովար ատքմանունդա, ախալ գազդավույի կավիր ատքմանունդա, սուլ հրոցած իգի գավիտնում բավշով իդան մախսով դա պուրն է բրևիա, դրո չեմ շովլ է բեգովար է գաղթատ, առամարդո չեմի, բագրավոր մի մեղո սեգի մոնացի լեղոպա, խոպիլի գավի անսապլիս ձևրի դա ասեց մողթա, եմ տորը ձալիան պատարավի գավի մաշին, չեմ դեկ չու են եկզեպի գայի գումագրամ, որիատաս ձելս, մատ գանախլես, բատոն ջեմալ բաղաշուլ թաներթատ, առաջ Ունդա իկո կլավի, ոտա սիամոնելի դավտաղնի, միտորով վիքրով դի իսրաց արիկո չեմի, մինդոդարով ամեկ էթե վինադա, մեմ գոնի սուտա թարգամովի ու դամագրամ, այի ես սիմ գերա, ռոմելի սեխորն է մինդա, ծարմոգի դգինոտ դա վիմ գերո, միսի սաղցրած սխա գանցտիտ գաք էթա ես, ապրիտ շեն եգետի խավի արխարով, շեն խար էսետի խավի ու դա, ես սերենա դա սպեսելոտ դավամատա սպեկտակցի բատոն մա, ջեմալ մա դա բատոն մա, Ալեկսանդրեմ ռով մեմ գերա մե, դա ամիտ մետքար աղացայց սխա սախե, կամեք էթեպինա իմ խավիս, ռոմելից դավույից արիկով գոչալորի է շեքնիլի, ու առաջոյուլ էր ույս սախե։ Ասերոմ, մեր իմ գերը բգես ամ չեմ թույս զալի են սախորելս իմ գերաս։ Չեմ թույս խիմիրի վերասոտես կայի մետը բետիս խալատ դարձե դարդը դամի մատա շեստա ու սարավիս արդա ուտմը արկավատա Սոյել է մուրա Thank you.
vino y sabes, cada beso tres suele curar tu tarde y hablar. Snebulivar, Shenit Babi, Afatama. Და მოვიწიოთ დღეს ჩვენს გადაცემაში უნიჭიერესი მარიამ როინიშვილი და ნოდიგო ტატიშვილი. თხოვთ მოგზანდეთ, მოგზანდით, მოგზანდით. სხვა შორის გამარჯობა. სალმებით. როგორ გიგიცხო მარიამ, ნოდიგო, როგორ ხარ? მიხარია რომ ისევ ჩემთან ერთად ხართ, ისევ ჩვენთან ერთად ხართ. დღევანდელი საღამო თქვენთვისაც ვიცი განსაკუთრებული აქვს. მოთხოვის მუსიკა არის განსაკუთრებული, თუ მიუხედავად იმისა, ჩვენ სხვა შორის ერთად მოგვიწია იმ სპექტაკლში მონაწილეობა ჩხიკთა ქორწილში. შენი ყავი ქეთევანი, ნოდიგო ჩვენი ვაქვია ზაქარა სიძე და მე ვიყავი ყვავი. ასე იყო ნამდვილად დაუვიწყარი პერიოდი. ნამდვილად მაწვალეთ და რამიქენით და საერთოდ დამაბერეთ ხო? ასე რომ ეს სიმღერა არის სავიზიტო ბარათი ალბათ ივერიის ჩხიკთა ქორწილის და ზოგადად მისი ხელოვნების, იმიტომ რომ იმდენად შეიყვარა მაყურებელმა ეს სიმღერა, რომ რა ვიცი, მეც მიყვარს ახლა მისი მოსმენა და მართლა უბერებელი ჰიტია ეს ალექსანდრე ბასილაეს. აი როგორ გაიხსენე? არასოდეს არ გამავიწყდება ის დიდი სიხარული, როდესაც გავიგე რომ უნდა მემღერა ქეთევანი და მითუმეტეს როდესაც გავიგე რომ თქვენი ყავით ჩემ პარტნიორები, ეს კიდე საერთოდ ცალკე აღსანიშნი თემა. რაც შეეხება 13 წლის წინ იყო ეს ამბავი. ბევრი წლის წინ იყო, ნოდიკო უღარ დავაკო. ბატონ ალექსანდრესაც მინდა ორი სიტყვა თქვა, რომ ეს მართლა საოცარი პიროვნება და უდიდესი მუსიკოსი ყავდა საქართველოს მისი სახით და მე ბედნიერი ვარ, რომ მიხვდა წილად ბედნიერება მემღერა მის არაჩვეულებრივ მუსიკაში. ნოდიგო, საერთოდ მე ჩავერთვები სანამ მიტყვი ორ სიტყვას, მთლიანად რაღაც ძალიან დიდი ნაწილი შენი შემოქმედებისა ალექსანდრე ბასილეს მუსიკა არის და ძალიან გამახარა იმ პროექტმა, მე უსმინებ და ძალიან ბედნიერი ვიყავ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიცოცხლე მიეცი იმ სიმღერებს, რომელიც
აღარ იმღერებოდა, მოდი ესე ვთქვათ. ასე რომ შენს ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და მადლობა, მადლობა თქვენ რომ აი ესე ძალიან ამას საგამოა. ეხლა თქვენთან გადაცემაში და კიდევ მადლობა მაესტროს, იმიტომ რომ მე მის კონტექსტში ვიდეო და იმდენი სიკეთე მახსოვს მისგან სიყვარული, სითბო რომ ეხლა ვერ მოასწრებთ აკრობისა, უბრალოდ ის იყო გარდა იმისა რომ ძალიან ბუმბერაზი კომპოზიტორი, რომელმაც დიდი შემოქმედება შექმნა და დაგვიტო, აი მე რა ისნობ მარიამი ცისნოს და უთავმდაბლესი ადამიანი იყო, რამდენადაც დიდი კომპოზიტორი იყო, მე თავმდაბალი მიყვარს ძალიან, ყოველთვის მეყვარება და მე მიხარია ხოლმე, როდესაც ვერი მის სიმღერას და მადლობა, მადლობა, გვაგზელებთ ესე იგი ჩვენს დღევანდელ შეხვედრას და უბერებელი სიმღერა ალექსანდრე ბასიანი. ნოდიკო ტატიშვილი შეყვარებული წვილი. ძალიან მაგარი იყო, ძალიან კარგი იყო, დიდი მადლობა. მარიამ, დიდი მადლობა შენ. გამოცდაზე გეჩქარება ვიცი. მაგრამ შევკვირდი რომ ხშირად მოხვალ ჩვენთან, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ადამიანი ხარ. დღეს რომ მოხვედი, საერთოდ ზოგადად რომ ღერი ასე კარგად და მიყვარხარ და მადლობას გეუბნები. ძალიან დიდი მადლობა და პირობას თქვა, რა თქმა უნდა. მარიამ როინიშვილი გავაცილოთ და ნოდიკო დავიტოვოთ ماشي. შენის ნებართვით. წარმატებები მარიამ. ნოდიკო, მინდა რომ გააგზელო დღევანდელი საღამო. დიდი სიამოვნება. სიმღერით, რომელიც მე ძალიან მიყვარს. ყველამ ვიცნობდით, კარგად მაესტრო, თვიცით როგორი გულჩვილი გული ქონდა, ანუ ძალიან გულჩვილი იყო. ხშირად ეტირებოდა, ხშირად მოსდიოდა წრემლი, უხაროდა რამე თუ წინ და არ ქონდა მნიშვნელობა. ანუ შესახედაობა ქონდა ისეთი ცოტა, ხო? რაღაც გონია რომ რაღაცა უკარება კაცი იყო. ამ დროს პატარა ბავშვი ვიცი. კი, ერთ-ერთი ყველაზე კეთილი ადამიანი იყო თუ კი ვინმე შეხვედრი ვარ ცხოვრებაში და მახსოვს მაშინ ეს სიმღერა რომ მასმენინა, თვითონ რომ იმღერა მის სამღერი რო დაასრულა, ცრემლები წამოვიდა და ხო რაღაცნაირად გული აუჩუხდა და
მე რა თქმა უნდა თქვენ იმღერეთ და მე რა ვიცი მიხარია რომ ამ სიმღერას მეც მღერი და სხვათაშორის მაესტროსთან ძალიან საინტერესო ისტორია მაქვს თუ შეიძლება რომ მოგყოლოს 2007 წელს ვიყავი აზიის ხმების საერთაშორისო კონკურსზე ყაზახეთში და მაშინ ერთი სიმღერა უნდა ყოფილიყო ქართული მეორე უნდა ყოფილიყო დაუშვათ უცხოური და მაესტროს კითხე რომ აი რა სიმღერას მირჩევს თქო რა წავიღოთ თქო და გამატანა სერენად რომელიც მიყვარს ძალიან და უსმენ ბავშვობიდან და მაშინ მოვიგე გრანტი და იქიდან რომ დაურეკე ყაზახეთიდან მითხარო სათხარო ამდენ ხანს რომ ნერვიულობო მეო და მითხარიო რა ქენიო რა გამისდაო გული მოთხარი გრანპრი მოვიგე თქო და დაახლოებით ერთი წუთი ვერ დამელაპარაკა მივხვდი რომ გული აუჩუხა ყავის სიმღერა ამართლებს ხედავ მივხვდი რომ გული აუჩუხა და გენაცვალე დიდი მადლობა ნოდიგო ნოდიგო მადლობა მაესტროს ყველაფრისთვის რაც მან ჩემთვის გააკეთა პირად მადლობა მადლობა ნოდიკო, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. აი ესეთი ლამაზი სევდიანი სიმღერით გვესტუმრა და ნოდიკო ტატიშვილი მინდა მადლობა გითხრა კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის. და მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა ნოდიკო ტატიშვილი. ჩემო ზვირფასო მეგობრებო, ერთი ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია მაქვს თქვენთვის. გავდივართ რეკლამაზე.
ხმელაფერი ნელდება.